ასე აბა, ჩვენო ერთგულო გულშემატკივრებო და მაყურებლებო, ჩვენი ტურნირში მონაწილეობის პირველი თამაშია, ძმებო. აბა ჰე, წარმატებები, გლები უნდა იყოთ, ბიჭო. ბევრ დიდებულ სტადიონზე უნდა ითამაშოთ და გვაამაყოთ. ჩვენი თამაში იქნება იმ მხარეს. ბარემ აქვე ჩავაქსომ ამ ისტორიული კადრებს. ისტორია შემორჩება ჩვენს თვალწინ, დამონტაჟდა ოთხი უზარმაზარი აი ესეთი განათების სადგური, კოშკები, საიდანაც მოეწყობა დიდი განათება. რომლებზეც მოეწყობა დიდი განათება და მომდევნო ტურნირებში, აი ოთხივე წერტილზე აღიმართა, იქნება გაცილებით უფრო მობილიზებულიც და ინფრასტრუქტურულად გამართული ჩვენი ჩელეს არენა და მე ძალიან გულშემატკივრობ, იმიტომ რომ ძალიან შემიყვარდა ეს სტადიონი. გახსნაზეც აუცილებლად ჩამოვალ. აუ, ნერვიულობთ ძმებო, ნერვიულობა it's okay, მთავარია ნერვიულობა პანიკაში არ გადაგვიზარდეს. ნერვიულობა არაფერია. დიდებული მუხტია მეგობრებო, აი დიდებული, ისეთი დადებითი, ისეთი ძლიერი ენერგია, ენერგეტიკა არის ეხლა აქ, რომ ვერ გადმოგცემთ. ნახეთ რა ამბავია. იქეთკენ დიდი მოედანი ორად არის გაყოფილი და ორი გუნდის ერთდროული თამაშია, აქეთ ჩვენი ბიჭები ხურდებიან, აქეთ ჩვენი მეკარეები ხურდებიან, იქეთ ჩვენი მეტოქეები ხურდებიან. Golden Boys-ი. ორი ჩვენი უბნელი არის იქ მოსკოვის პროსპექტელი ბიჭები და რა თქმა უნდა წარმატებას უსურვებთ და მოკლედ მეკარეებიც ერთმანეთს ახურცულებენ. კაი ამბავი გვექნება, კარგი ამბავი გვექნება. ეს ბიჭები ხაშურის ივერია. ივერია ხართ ხო თქვენ? 2-2 დაასრულეს. 2-2 ხო? დიახ. კიდე როდის გაქვთ თამაში? ორ. რომელ საათზე გაქვთ? თქვენ ხო არ დამიწერეთ 6 საათზე გვიყურეთო? არა. რაღაცა გავედი და ვერ მოახერხე. 6 საათზე გვიყურეთო ვიღაცამ დაწერა და ვერ უყურე. ხო, მოკლედ ასე. ჩავერთვებით თამაშში. მოკლედ ძმებო, დიდი ამბები გვაქვს აქა. შევადი. აი ესეთ ქანდარაზე შემომცვეს. შემზღუდეს ადამიანს, რომელსაც მოძრაობა და სივრცე მიყვარს. მითხრეს, მაქანა დაერჭი მაკიბეზეო, აქა ვარ კიბეზე, მეგობრებო. და რაც მთავარია, ატმოსფერო იდეალური, მუხტი იდეალური. ჩვენი გულშემატკივრების რაოდენობა არის აგერ ქალბატონი მაია და დავითი და რა თქმა უნდა მე, ოპერატორი და ასევე გულშემატკივარი, მშობელი, დამხმარე და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. გაგორდა ბურთი. რა ვარ, ეგრევე ჯარიმია თუ? იო, ვალო, არ გახვიდეს ცენტრალური ზონიდან. პატრიაშვილი, ბურთზე უნდა მიხვიდე! ხო, ნუ ჩვენ ვართ აქეთა მხარეს. აგერ არის დადუ. აქ ჩვენი გუნდის ბიჭები. მოკლედ ძალიან საინტერესო დავალება მისცა ბაჩომ ცალკე, მეც ცალკე და ვნახოთ პირველი ხუთი წუთის ეფექტი თუ ის იყო რაც ველაპარაკე, აუცილებლად თამაშის ბოლოს გეტყვით, რომ შეძლეს და გაითვალისწინეს თუ. საკმაოდ აქტიურად ვართ. საკმაოდ აქტიურად ვართ. აქვე, ერთი ერთი. მოდი, მერე გავუშალე სწორია. მერე. არა, მერე, თამაშე, თამაშე, თამაშე! ომლა! მერე, ჯაფარ ბურთზე მოდი, ჯაფარ! მერე, მერე უკვე. ამოიტანა კოპალამ, ნახოთ, ნახოთ. ძალიან საინტერესო დინამიური თამაში. თამაში იქნება, ეგრევე ეტყობა, ეგრევე ეტყობა. თამაშს ეგრევე ეტყობა, რომ იქნება ძალიან დინამიური და ესეთი სანერვიულო თამაში. თანაბარი უპირატესობით არის. ჯერჯერობით, აჰა, ფეხის აცილება, ნუ ეს ფეხის აცილების ჯადო ვერ მოვიხსენეთ რა, ეს ფეხის აცილება რა. ბარამ იარე! ადრე დაესვები! იდე, ეხლა დაიჭი, ეხლა დაიჭი! წადი, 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 წადი! გადმოგად! კარგია, წამოიღე ვაჩე! დაჯიკა, კარგი, დავჯიკ ხო. არა, ბიჭო, სად ანდრი, მერე მოეხმარი ანდრი. ალადე! ალადე, და ვაჩე, შენ გენაცვალე შვილო. შენ რა გინდა, თუ არ გინდა? აქ ისეთი მუხტია მეგობრებო, რომ ეს ბურთი მე მოხვდება სავარაუდოდ. ბევრის ვერაფრის თქმას ვერ შევძლებ, იმიტომ რომ არ მაცდიან აქეთ იქიდან. დიდი ამბებია, ჩემი ხმა, აი ჩემი ხმას მაინც ვერ გადაასცემენ, ვერ გაგუდავენ, მაგრამ ხო, მოკლედ ასე. პირველი თამაში არის ისნის სატურნირო ჩელე არენაზე და ჯერჯერობით რაღაცა ვეღარ გადავდივართ მეტოქის ნახევარზე, მაგრამ ნახოთ ჯარიმა დაგვიდეს. პირველი ჯარიმა სახიფათო რა იყო ეს, ჩაწოდება იყო თუ კარში რაღაცა გაურკვეველი იყო, მაგრამ ნუ ბურთი დაკარგეს, ბურთი მოვიპოვეთ, ანრი. კოპალა იქ დაზღვევას ითხოვს. არა, მარტო რას იზავს მეგრელამ, რა ქნას, ბიჭო. საკმაოდ ინტენსიურად. საკმაოდ, ნუ საკუთარ ნახევარში გამოგვკეტეს ჯერჯერობით. ჯერჯერობით ისანმა ვერ დაიჭირა თავის თამაში. არ შეეცდე! არ შეეცდე მას! ბიჭო, ვიც მაინც ვერ მიცი და. მოდი, მოდი და შეცვლა რა. მერე, მერე! მერე წამო, წამო, არა, წამო! აქედან არ ამოვიდა. აი, შენ შვილო თუ არ გინდა და თუ არ შეგი უნდა მიდი. ეს აქ სასაინო კი არ. ჩვენია! ჩვენია! ანდრი! მეგრელ დაასწარი! მიდი, მიდი ბოლომდე, ბოლომდე გადააგდო, მოასწრო. არი მაინც არ გახვიდე. კარგია! მერე კიდე ილო! მერე! დოლა! დოლა მეორე ბურთი! თამაშობ, გავაგოლებ, კობლაძე! აუ, უპირატესობა გაქვს მაგ დროს. მერე! დოლა! დოლა! რო შეგაშორ, სწორია. ო! არ გაუშვა! სახიფათოდ მოხდა, რაც შეიძლებოდა. გოლი ყოფილიყო, მაგრამ ნუ გოლი არ იყო. ჩვენც როცა გადავდივართ, ისე გადავდივართ, რომ სანერვიულო ნამდვილად უჩნდებათ ხოლმე ჩვენს მოწინააღმდეგეებს. დამეთანხმებით, რომ დინამიკა, ტემპი, რიტმი, აუ ყველაფერი რაც შეიძლება რომ სისწრაფის სინონიმი იყოს, არ აკლია ამ ყველაფერს. მშვენიერი თამაშის მომსწრენი ვართ. თუმცა ცოტა ქაოსური, მაგრამ წაიკითხავენ ერთი მეორის თამაშს და ნელ-ნელა შეცვლიან. დალაგდება ეს ქაოსი აღარ იქნება. და ამ კიბეზე ისე ვდგევარ, რომ გული მისკდება, არ გადავყირავ ვერც. კარგია ბოლომდე! ზემო, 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 ზემო! მაგვე! მაგვე! ზემო! გადადი, გადადი! მომისმინე ბიჭო, კარი მაი, 2-2 არ დაგირავ. ბიჭო, ბიჭო, მერე! ბიჭო! მერე წამოდი! შემოდი შუაში, შემოდი სწრაფად! ბიჭო, წინ მიეც! ბიჭო, წამოდი ნატო! წიდი და წადი! ბურთზე, სწორია! მერე, ბურთზე! კატით ჩაუჯდნენ. მოკლედ ჩაჩეხეს მატრო, ჩაჩეხეს და მეგრელას შანსი იმისა, რომ გოლი გაიტანოს მეგრელას, აქედან გამოცდილება აქვს. ემზადება მეგრელა. ნახოთ მეგრელა შეძლებს თუ არა პირველი გოლის. ვაიმე, ერთი კაცი. წინ, ბიჭო, კარიბარიძე. გენაცვალე მეგრე. პირველი კუთხური, ყოჩაღ მეგრელამ კარში დაუშვა, აბა რა, სხვა მოლოდინი არც ქონდა რომ ჩარჩოში წავიდო და წინ, უბრალოდ წინ! რა პასია, ბიჭო, ცეკვაში! მოდი, მოდი, მოდი. აი აქ გამოდი, აი აქ! მოდი, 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 არ ხდება, არ ხდება, მოდი. მერე, ილო! ალადე, ილო! გაფა, გაეხმარე, ბიჭო! გაფა! დავაი, ბარა! გაათამაშა ბარამიამ. კარგად ჩაჰკიდა, კარგად ჩაჰკიდა. არა უშავს, არა უშავს, კაცს ყველაფერი წინ არის. მშვენიერია, მშვენიერია. ნელ-ნელა თამაშს იწერენ, ჭერენ ჩვენი ბიჭები. ნელ-ნელა თამაშს იჭერენ ჩვენი ბიჭები. კაია, კაია. მათთვის ჩვეულ სტილში. კოპალ, კოპალ, ეგეთ შეცდომებს ნუ უშვებ გულს, ნუ გვიხეთხავ. აბა, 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 პრესინგი, პრესინგი შენია ანდრი. ერთი კაცი წინ ბიჭო, დაარტყი ეგრევე. ახ, ერთი კაცი, ბიჭო, ერთი კაცი. უკვე მეორედ რა ამ ერთი კაცის დეფიციტია ერთ თამაშში. ნუ მოკლედ სულ ეს მაკერია პირზე რა. ნუ კაცი ერთი კაცის ნაკლებობა რას გვიშვრება, ამდენს გვაკარგვინებს. კარგია, ძალიან აქტიურები ვართ ჩვენი ბიჭები. აიტანე, აი ესე. ფლანგზე, ფლანგზე. ოპა, ზურგს რატო აქცევ? რატო დააზღვიე? გაფარ, მომისმინე რა. გვერდზე არა, წინ, წინ, წინ. ოპა, ეგრე აღარასოდეს აღარ მიხვიდე. უყურე ბურთს სულ. შუქელას შეიძლება უახლო ხანს შუქელას შუქე წადი, შუქე, აი 22 წავდი. ბურთთან ბიჭო! ბურთთან, მოდი, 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 მოდი. აქეთ! არა, ბიჭო, მერე, შეხდი, შეხდი! ვაჩე, მანამდე უნდა გააკეთო. გამოდი, გამოდი. არაფერია, ჩააგდე, ილო! ილო, შუა ჩაკეტე, ილო, იქეთ ხარისხიდან. ხარისხიდან. ანრი ვიღაც ტყუილად ვიდგები. კარგი, ამოდი კიდე. კარგი ბიჭები ვართ. ისევ, ისევ, ისევ. ისევ ამოვიწიეთ, ბიჭო, ნუ ჩავდივართ, ე! აბა ვნახოთ. საკმაოდ წარუმადგენლობითი დელეგაციით არიან ჩვენ საჯარიმოში ბიჭები, ოჰო, გასცდა. ბიჭო, ე! ოპალიანი! ვიგაეხსნა, ბიჭო, ე! აბა, რა გითხარი და რას აკეთებ? არა, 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 ბიჭო, არა, ასეთი. კობლა! სად კობლაძე? არ უნდა ამოხვიდო ფეხში, არ უნდა მოთქო, ო! ყურადღებით ეხლა, ყურადღებით. ილო, წინ გადმოაგდე, ილო! 28 წინ გადე. მერე ვინ შეხდა? წამო, წამო, მეგრე, წამოდი! გოჭა უკან! გოჭა უკან! უკან, კარიბაიძე 21, წრეფა! კარიბაიძე 21! კუთხური, კუთხური! დადო! ყურადღებით, მეგრე! ჩვენი კუთხური, ჩვენი კუთხური, გოლის დროა, გოლის დროა, მოკლედ. მომწიფდა საგოლეთ უკვე. აზებს ჩადე! ესეთი მოცემულობაა, რომ საგოლეთ უნდა განვეწყოთ უკვე. ემოციისთვის კობულეთში პირველი დაკვირვება ჩემი პასი გააკეთა. არა, არა, ეს არ გაძვრება, ანრი, არ გაძვრება, ესეთი პასი არ გაძვრება. ეხა ისინი ორნი არიან და ბიჭო, იარე, რა მარტო რა. კარგია, კარგია, მიზა ასე მიზა ასე, ხო აბა რა, წავი, გადა, გადა, ითამაშე, ითამაშე. ამასობაში ჩემ საათზე მე-13 წუთი იწურება, დაახლოებით ერთი წუთი პაუზების მაქვს გატარებული. გაატარა კოპალამ გაატარებინა ბურთი. არ მიუშვა, ჩაუკეტა. აბა ვნახოთ როგორ წამოვიწყებთ შეტევას. ბარა მიარე გაქვს სივრცე. არა, მანდ არ გინდათ ეგეთი ფოკუსების ტარება. გადმოვაფიძე ხო შეიძლება დავა. არ გახვიდება ზედა. მერე იქეთ თუ გადადის ხუთი მაგას შევიდე, ჩვენ გავიგებთ ეხლა აი. შუა, შუა, წამტერე. აგურგე. დალა. შუა რატო ჩერდები კობრაძე რატო არ შედიხარ შუაში? მოდი, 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 მოდი აქვე. წადი ეგრე. არ მოდი, არ მოდი. არ მოდი ბიჭო, სამწახვედი. უჭირს მეგრელას მარტოს უჭირს ჯარიმა. მეგრელას მეორე შანსი. ემზადება მეგრელა. ახტი! კარში გაუშვა. ბიჭო, აუძახეთ ერთმანეთს რა. ჩვენი კუთხური. გამოგვაქვს! ამოდი, მოდი, ამოდი, ამოდი, სწრაფად ამოდი! ეგ, მოდი, გამოდი, გამოდი! წი! მოდი, მოდი, მოდი! მოდი, ამ გამო შეიძლება ასე გადაარჩიო. მე, დოლა, დოლაში. დოლაში შედი თავიდან რა. გვაქვს რაღაც უპირატესობები, გვაქვს, თუმცა გოლად ვერ ვაქციეთ ეს უპირატესობა სამწუხაროდ ჯერჯერობით. უკან არა. მოდი, დაარწი, ბიჭო, უყი! მერე. ჯაუ. ბიჭო, ჩვენ დაგვრჩა ბურთი. ამოიტანა კოპალამ მეგრელა. ვაჩე, ვაჩე! მერე, ბიჭო, შუაში, რატო სულ არავინ არა ვარ, ბიჭო? ადვილად გაიარა, ადვილად გაიარა ამხელა სივრცე როგორ მოგპარათ ბიჭო! ერთხელ იქე დააგდე. მოდი, ბიჭო, გიორგი. მოდი, არა, ადექსი, ადექსი, იგნავი, მერე. წამ, გაიგე, გაიგე, გავყვანი, წადი. ბიჭო, იარე, ჯერ, ბიჭო, იარე. აი კარგი ხარ, წადი. მერე, დადი. ჰა? ბალამდე წავიდი. წვრებს მეგრე გოლია, წმობას გაფიცებ გოლია. არა, შენ დაარტყი, შენ ბიჭო, შენ დაარტყი. ახ, აი ეს არის რა. რამდენი იჩალიჩა მეგრელამ რა შექმნა. ატროც ვერ აღმოჩნდა პოზიციურად თავის დროზე თავის ადგილას, ვერ მოიხელთა მეგრელას. მეგრელას დარტყმა თვითონ შეეძლო, მაგრამ არ გარისკა, იფიქრა რომ უეჭველი ასისტიაო და ანუ აი ესე დამთავრდა რა. ყოჩაღ მეგრელ, ყოჩაღ. აი ეს არ იჭერა, რა მოუღე, მოდი აქ. ეს ტყუილა ახტომა რა იყო ახლა? წამო, წამო, წამო. მერე, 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 მერე. შეხვდა ბიჭებო, შეხვდა! მერე, იდი ბიჭო. წამო, მეგრე, წამო. ბურთზე! მოდი ჩამი გული, რა ზღვი? ბიჭარო, ბიჭო თუ მარტო ხარ, გუგე ზუსტი. კიდე! ხო, მერე, წიბა არავია! აჰა, ამას ძალიან აქვს აკრეფილი ბიჭო, რამხელა სივრცე შეაჭრევინეთ. არავია! ერთ საათი წრიმა აიყვანე ეს კაცი. ჩაიწიდე სიკვდე. არ დააგდო, არ დააგდო. რიბა! ნეგრელამ მიიღო, პასიც გააკეთა. რაღაცა გააკეთო, ხო შეიძლება შინო. წინ პასი, გენაცვალე, მოდი ცეკვაში. ცეკვა, გაიყო ბიჭო. წინ დიო, ცოლა, დიო, შუაში, სამში არა. ბიჭო! შეიძლება საკეთო. ორი-ორი არ და მერე, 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 ბარა! ბარა, შევიწროვე და აბა ბიჭო, ბიჭო, ბიჭო. ბიჭო. ბარაბია! ახე ფლანგზე რომ გაგუყურებ ღები! კარში დადექი ყველა. რაო, რაო, ნიკე, რაო. ნიკე. შეგიძლია? უკან, უკან არჩი, გვარი ხო. მოდისმინე, 2 მეტრში წავა შეგიძლია წინ. ყურადღებით ბიჭებო, ბარა! ყურადღებით ფეხზე ითამაშე, ბარა! დოლა! დოლა ბიჭო! მოკლე! გარიმა, გარიმა! კიდევ ერთი ჯარიმა ჩვენი კარის მიმართულებით. ანისება! დიო, გაუგეგე! არაბია, კაცები, გატოშილი ვიღაცა აიყვანე! კატო! ბიჭო! აქეთ იარე! იარე და მერე! წავიდა, წავიდა! მერე, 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 მერე! ილო! საიდან ული, შვილო! ახ, ნატრო რაღაცა და ძალიან დაკარგული ხარ, ნატრო, დაკარგული ხარ ბიჭო. მიდი ახლოს მაინც მიდი, რატომ მიატოვე ასე? ყოჩაღ დადუ! შეგენაცვალე. ბიჭო, ნატროშვილი! მიდი მერე ბურთზე, ბურთზე უნდა მოხვიდე, ვაჩე, სად რჩები? ჩვენია, ჩვენია, მოდი! 20 წუთი იწურება ამასობაში უგოლო თამაში გვაქვს ჯერჯერობით. მერე, მერე, გადმოიწიე, ბიჭო, გადმოდი აქეთ. მოდი, პასი, პასი ვაჩე. გაატარა კოპალამ. ბიჭო, ნატრო! აქედან რატო ული ბურთზე და გაასწარი სისწრაფე და გაატარა კოპალამ. ნახოთ 20 წუთი მიიწურა ჩემ საათზე. იბა ჩაიწიე! ნახოთ რა იქნება და როგორ იქნება. ნატრომ კარგად მაგრად წინ გაიგდო და რამხელა მონაკვეთი მოჭრა ფაქტიურად. 20 წუთიანებია? ნუ რა ვიცი. ნუ კაი. 0-0 პირველი ტაიმი. მერე, მერე! მერე, აი, გუგა, გუგა! გამახსენე! ბურთს რომ მიიღე რატო იმალე? რატო მე კიდე წყალი ის? ბიჭო, ნახე, აი ნახე რას არ ვაკეთებ ჩვენ. აი ხო რას არ ვაკეთებ, ნახე. ხო ბარამ, რაც გითხარ ვაფშე არაფერს რატო არ აკეთებ? აქედან რა, აი ნახე, აქ მიიღო ბურთი, აქედან რატო მოდიხარ? აქ არ უნდა იყოს შემოწეული შენ. ა? აი გაიქაფა მეგრელა წინ უკან არ ვეღარ იმუშავებ, თავდასხმაში ვეღარ გვეყოლებათ. ხო დაინახე, აი აი სიმართლე თქვა რა. მეორე ტაიმიც გახურდა მეგობრებო, და ერთადერთი ცვლილება გვაქვს თუ 2-2. გაბრიელია კარში და კიდევ ვინ შევიდა? მეტი ვერ ვიცანი, მე მგონი მოსიძე შევიდა. ბიჭო, იქ კიდე უყურებ! აბა მერე, აბა მერე, კომლა! ილო! აუ! მერე ჯაფარი! ნელა, ცოტა ნელა. ანრი! ბურთს უღურე! ბურთს უღურე! მერე! ბურთს ბიჭო! დოლა! წადი, წადი, მერე, იქედან, იქედან მოუვარე! ნახოთ ეხა. კომლაზე ვის უშვებთ რა არის? ბიჭო, მერე, ათმო, ათმო! წაი, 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 გაიხსენე ბიჭო, გაუთავისუფლე. წაიქეცი ჯარიმაა ბიჭო. წაიქეცი. წაიქეციო. ორი, ბიჭო, წაიქე წრიმა. ბიჭო, მოწინა. წაიქე ჯარიმა. აი, ამან წაიქცე ჯარიმა. გურ დაუდი. გავიციეთ უკან. წაიქეცი ჯარიმა იქნებაო. ნუ, საოცარი დარიგებები მესმის. ნუ ხო, ესეა, წაიქეცი ჯარიმა იქნება. მაგრამ როგორ? გამოგვა. იო, ორი ხარ, ბიჭო, ორი ხარ ერთმანეთს. წინ, მერე, აი, ჯაფარი, მოუგო. აი, მერე, თამაშო, თამაშო. იკელა, წინ. გოლა ბიჭო. წავიდა ჯაფარიძე, გაიქეცი, გაიქეცი ჯაფარიძე. იგივე! აი, არა უსვა, არა უსვა. სიყმა პირველი სეივი განახორციელა. მოდი და იბრძოლე. გოლა, მოდი, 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 მოდი. ცოტა სეტაპები გავასწორე ტელეფონის, რაღაც გაქცეული ქონდა უცბად და დავბრუნდი. სხვა რეჟიმი მქონდა ჩართული ავტომატურად, კი და მექანიკურად დამეჭირა ეტყობა ხელი და რაღაცა ამერია და არა ცავ თამაში. გავასწორე. მოკლედ ხო რა მნიშვნელობა აქვს. ისევ 0-0. მეორე ბურთი. გოლა. ჯერჯერობით მეორე ბურთი. შეგვიქმნეს სახიფათო მომენტი, მაგრამ გოლი ვერ იყო. გოლად ვერ აქციეს სახიფათო მომენტი. მაგრამ გვანერვიულეს. მანდო, ზურგითა, ზურგითა, გააკეთე. უკან მერე სწრაფად, უკან. წინ ჩავაგდეთ. ჯაფარ, მეტი მაინც. ეი, წადი, წადი, წრიმა. ნატრო იარე, ნატრო იარე, ნატრო. კაია რა კარგად გაუძვრინა ფეხებს შუა. იარე, იარე. დაარტყა შორიდან გარისკან. აი არა უშავს. კარგია, კარგია. აი, უბრალოდ არ უნდა მიღება, აყევი. აყევი. შეცვა პატივცემულო რეფ. აბა რა, როგორ გინდა? ჰა, ნახოთ. ო. რა. გაიჩალიჩეს რა, გაიჩალიჩეს რა. გაგვიტანეს სამწუხაროდ გაგვიტანეს. თვითონ შექმნეს როგორც ყოველთვის ჩვენ საჯარიმოში ბიჭებმა მომენტი. ეს ხშირად ჭირთ ხოლმე საქველმოქმედო გასროლები რა. ბიჭო, პირველზე მოდურებული არ დაგინახავთ. უკან, წრიმა სამი ხარ, ბიჭო, წრიმა. რო წინ გაიგეთ, გაიგეთ, გაყევ. მეორე იმუშავე წინ, თამაში. გაჭი, არა წინ, არა ცავ თამაში. დაჭიქ. მე, ზემო, ზემო, ზემო. მე, აქეთ გავდი, უკან. ამოდი. კარიბაიძე, უკან. გოლა! კარიბაიძე, ხო, მიდი კარიბაიძე, მიდი. მიდი, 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 მეორეა, მეორეა ბიჭო. არა მოვარდე, ცენტრალური მცველი არა მოვარდე. უკან მერე, უკან სწრაფად, უკან. ორია, ორია, მიდი. გურჯე, გურჯე. აუ, აბა ყურადღება დამნდება, დამნდება ყურადღება. არა ბიჭო, არა, ეს რანაირი პასია ძალა დააყოლეთ ამ ფეხს რომ მივიდეს. სადაც აძლევთ, ვისაც აძლევთ, იქამდე ხო უნდა მივიდეს ბიჭო. მოდი, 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 მოდი. მიდი ბიჭო, ეთამაშე. ე, მიდი, დავაი სწრაფად. არ დააგდო, არ დააგდო. წავია, მერე, მერე ბიჭი. უგარიმო, ზოლა, ზოლა, გავიდე. მერე. მერე, მოდია, მოდია, იმუშავე, იმუშავე, მოდი. მერე. მერე, არ წააგო და არ გადაგდო. მეორე. მერე, გადა ფორვარდი ბიჭო. დედას ირბინე. ო, ვერ გამოვალ, ვერ გამოვალ. გაურბინე! სადა გააკეთე პასი და დამთავრებულია. სად გავიდეთ და თამაშობენ? მანდვე, მანდვე, დაიკარგა მე! ზემოთ! ადი, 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 მოდი, მოდი შუაში. მოდი, მერე წრიმა, წრიმა ბრძოლა! უკვე იცი ბრძოლა. ერთი ხო შეიძლება? 1-0 ვაგებთ FC ისანი სამწუხაროდ. კარგი ხარ ნატრო, კარგი ხარ. ნატრო რამდენი წინ წავა, იმდენი უკან ბრუნდება მერე. რა იქ თამაშია, ხო? უკან ბიჭო! მეკარე! ცეკვა, ცეკვაში მოვი. არ დამიკარგო! მოდი ბურთთან! დაიძა! არ დაკარგო! უკან მერე წიმა უკან ცოტა გულდაწყვეტილი ვარ და რაღაცებს ვეღარ ვაქტიურობ. კიდე ავაცილეთ. არა უშავს, წინ გვაქვს. საკმარისი დრო გვაქვს 19-18 წუთი წინ გვაქვს და შესაძლოა რაღაცა მოხდეს, ეგეთი გამოცდილებაც გვაქვს, რომ 3-4 გოლი მიგვიყოლებია უცბად. შეიძლება ეგეთებიც მოხდეს. აბა აქედან გაუგზავნო ბიჭებს ჩემი ენერგეტიკა, ენერგია, აუ რანაირად ვლაპარაკობ ამ ბოლოს. არაფერი არ იყო, არაფერი. ტყუილად ვერ უტყუით რაღაცეებს. დაარტყი ბიჭო! ბევრი არა, იმანაც იგივე შეცდომა დაუშვა, ზუსტად იგივე შეცდომა დაუშვა, რაც მეგრელამ. შევიდა და არ დაარტყა. ჰა, ჯარიმა, ეს მოთელვა რა არის, კაცო. რაც მინდა შენი 21 კაცებია ბიჭო. აბა, ცოტა სპორტული იღბალი გამოუშვი ჩვენსკენ ღმერთო და შემოვაბრუნოთ საჩვენოდ თამაში. თამაში ირბინე! ნუ მე ისეთი წარმოდგენა რჩება, რომ თამაშით გოლს ვერ გავიტანთ, უფრო რაღაცა ისეთი სტანდარტულის იმედად უფრო უნდა ვიყოთ რა. კარგად მონახა გაბრიელმა ნატრო. მიიღო და შეინარჩუნა. კარგად ჩააგდო, კარგად. იბრძოლე მეგრელ, ბოლომდე იბრძოლე. მიდი შეგიძლია. აა, სახეში მოხდა აუტი. ელა, ელა შეგალოცილე, რა ჩემ, რა არის, რა ჩემ, აბაში გაიხსენე რა. გადმოიწიე შენ. ხანდე ყველანი ეგ იქეთ აბაშის როლი, ეს როლი იქეთ აბაშის ფლანგზე. მერე ბრძოლა ბიჭო. ხო წადი კარზე. მიდი აბაშიძე, ნუ გეშინია. არა. ისევ ამ ფლანგზე შეცდომა, ისევ ამ ფლანგზე შეცდომა. ამოვიტანდეთ თუ გვაქვს სწრაფად თუ რას ვაკეთებთ, არ ვიცი. არის შემო დაირბინე, წინ გავიდე. წინ გავიდე, წინ გავიდე. დაგამდა, გაიგო, ეხლა სოფლიო. და მოდი მაგრამ, მოდი. არა, ბიჭო, არა, ესე მე გაუბრალოდ რო გადავაგდოთ ხო არ არის, კაცო. წინ მოაწოდე აბა. წინ შორს აუთი, ეს აუთი მოუგზნე ეს. გაიწიე. კარიბანიძე! ბურთზე ბიჭო, ბურთზე წინ, არა. მიდი ნატრო, შეაწუხე, შეავიწ, აი ესე. ჯარიმა ორ კაცს. მე მეჩვენებათ. კარიბანიძე! ჯარიმა. მიდი ბიჭო, რატომ მიეტყვა, მოდი აქ. ბრძოლა! წინ, წინ, სწორია, მერე წინ ბიჭო! აი უკან, მერე კარიბანიძე, არ მინდა შენი წინ წესი. მერე წინ, ხო, დაჭ. მერე შუაში, მერე განგა მიდი. ბიჭო, არ არის ისეთი მოცემული პასი, რომ ვერ დაიმორჩილოთ, რა გჭირთ? ახ, მცირე ცვლილება გვაქვს, ტაქტიკური გადანაცვლება. და მე დაღონებული გახლავართ, მეგობრებო, იმიტომ რომ არ არის ის თამაში, რომ უნდა დავთმოთ და წავაგოთ. ნამდვილად არ არის რა ის ხარისხი. უკან მერე, იმბაძი გაგა, მოდი. ისა, შეცვლა, შეცვლა! ისა, ანდრი, ანაძე, ანდრი! დაისვენე, და ისა, შენ! ვაჩე! ვაჩე! წინ დაიწიე! შენ! შემადგენლობა ყველა მოემზადე რა, დაცვაში დაიწიე შენ დაემატება მას. შენ დაცვაში მარჯვნივ! კომლა შევიდა. ანრი გამოვიდა, ანრის მუხლი ტყივა და ხელს უშლის ძალიან ეს. ეტყობა მის თამაშს ეს მუხლის ტკივილი. კუთხური. ნახოთ ამ კუთხურს თუ გამოვიყენებთ. უნდა გამოვიდე! გამოგვე! მოსიდე, კუთხე ჩაბატება! სადღა გარბი, სადღა? სადღა გარბი? გაატარე! ყველა, მოდი, მოდი, ექიპის დავაწყებ ეს. მოიწიე მაგ როგორ მომწე? რა საჭადი? რა იყო ბიჭო ბურთი თავზე კი არ უნდა დაგეცეს, თავით უნდა მიიღოთ, რა გჭირთ? აგერ მოდი, გენი, აგერ ამას. ორი სტანდარტული და ეგ არის რა, ორი სტანდარტული ჯარიმა შესრულებით. ახ, რა კარგად ჩააგდო, რა კარგად. ჩვენი თუ გადავა? ორია, მერე ბურთზე, ითამაშე! გაფარიძე და ის მოემზადე. ბიჭო! დაახლოებით 6-7 წუთი დაგვრჩა. ახ, გადაახტა თავზე და კარში რო წასულიყო გოლი იყო რა. ჩავიმეტი, მაგიტო გითხარი. ადე! ავიწიე დილო! იარე, ბურთი! ბურთზე გამავდით ბიჭო, წინა ხაზი! ბიჭო, პაპალია! აჭე! არა იბრძოლე! აუ, მიდი ბიჭო! წაიგე! საჯარიმოში ბიჭო მეორე! არი! ბრძოლა ბიჭო! ბრძოლა ბიჭო, მაგ! ხო, ერთ წიმა! მაგვე, პრეს! ზემოთ, ზემოთ, ზემოთ! გაიწიე, ჯო, არ შეცდე! არ შეცდე! უკვე გაიწიე! აი, მოდი უნდა იცი, რა მოდი აჰა. ჩვენი შანსი გათანაბრებისა. მიდი მეგრელ, მიდი გავათანაბროთ, მერე კიდე ერთი სტანდარტული თორე ჩვენ შეტევებით. ვერ ვართ ფორმაში რომ შეტევებით გოლი გავიტანოთ და სტანდარტულიც ო არა უშავს, არა უშავს. მიდი, მიდი მაღალი პრესინგი და ცოტა რაღაცა გამოვიწვიოთ რა და ორიენტაცია რაღაცა და არამეა ცოტა უხერხული კუთხიდან შეეცადა შემოტრიალებას. ილია ბურთამდე მივიდა, მაგრამ ბურთი დაკარგა, რაღაცა მოძრაობა გააკეთა, ისეთი ვერ გავიგე რა გააკეთა. იეც, იეც და წადი! ბრძოლა! პრეს, ზემოთ! არ დააშვა ბიჭო, მაგი ბურთი. მეგრელმი აიწიეთ, აიწიეთ პრესინგზე. ადი გაბა არა, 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 მოვიდა! კედელი დააყენა გაბრიელმა, ნახოთ რა მოხდება, გაათამაშეს, აქედან რო არ დაატყავდნენ, ნუ ეს რატომღაც ჩემთვის გასაგები იყო. ჯარიმა. ყუთელი ბარათი მისცეს. გააჩერა ყუთელი ბარათის ხარჯზე. ბურთი ანზე ბიჭო! ბურთი ამო! დაეჭექი, დაეჭექი! ბრძოლა ბიჭო, წინ წაიგე! აიგე ჯაფარ კუთხურზე! ბიჭო, ჯაფარ კუთხურზე! გაიგეცი, გამოგიგდებს ანდრია რა. წინ, ჯაფარი გაიგე წადი! ჯაფარიძე წადი! ამაში შენ არა, ამაში შენ არა! ამაში გვეწებო! ამაში გაუმარჯოს ბიჭოს, გაუმარჯოს. წინ მოაწე. წინ წაიგე კუთხურზე ბიჭო, მერე, ბრძოლა, მერე ბრძოლა, მერე, კი გურგელი, გურგელი. ხო, მერე გურგელი. გურგელი, მიდი ბიჭო. მერე. გამო, არა უჩამგაზე, მიდი, მიდი, წინ, წინ დაგე. თამაშია. კი. არა, ბურთზე წადი ბიჭო, არა, ბიჭო. არ დამიკავ. ბურთი არ დამიკავ. წინ წაიგე. მიქელაძე, მეისწორ და დააფიქსირე. მე ადი მიქელაძე კუთხურზე მიქელაძე. იეც. აბა, შაფას, ლუკა, ლუკა ქველე. არა, მანდ აქეთ სივრცე გაქვს, ისევ შიგნით ბურთი საიდანაც გამოგორდა, იქ რაღაც ტენით ამ ბურთს კაცო, რა გჭირთ? არა, თამაშო რა და გოლ გაიტანე. აი ესე. კუთხურზე წაიღე! შესვი! ბიჭო, კუთხურზე, ბიჭო! არა, მე რაღაც შემიძლია მაგრამ. ნელ. აი ამას გეუბნები. აი ეს ამას არ უნდა დაგასწრო. შენ უნდა დაასწრო რა. იჯარიმო. აი, რა იყო, გახადა მაიკა, ბიჭო, გახადა მაიკა, რა იყო, ბიჭო. მიდი მეგრე, რახანა ესე შენი მაისური უნდოდათ, გაიტანე. ხელი მოაწორე და გაატანე სახლში. აუ, კიდე გადავიდა. არ დავიკარგო, კაი, აკახი, აბა, დარჩი, აბა, შენ დარჩი სულ, აბა. აი, ბიჭი, თუ ამოვალ, მერე წადი შეტევა. ეს იქიდან შენ პასი ეგოქცევ ფლანგზე. არა აქვს მაგისალო დიაგონალი, მოდი. ჩვენი კარისკენ არა, იქენ წაიგე. არა, ხო, მაესა. დავაი, ჩამოაგე. წავაგეთ. 1-0. წავაგეთ 1-0. ისევ და ისევ ჩვენს მიერ დაორგანიზებული შეცდომის ხარჯზე. საწყენია, რომ თამაშის ტურნირის პირველივე თამაში წაგებით დავიწყეთ. მე ძალიან მეწყინა. იმიტომ რომ არ იყო ეს თამაში, რომ აი ესე წაგვეგოდა რა. ოთლები არ დატოვოთ ერთი ცალი. აი ეს ბიჭები ჩვენი უბნელები არიან, პროსპექტელები, ტყუპები.